ჯორჯიან მანგანეზის სახელმწიფო მმართველი ნიკოლოზ ჩიქოვანი ჭიათურის საკრებულოში არ მივიდა, მას დღეს სხდომაზე ელოდებოდნენ, სადაც 6 წლის ანგარიში უნდა წარედგინა. საკითხი საზოგადოებრივი მოძრაობა მომავლის ჭიათურის ინიციატივით განიხილეს. მოძრაობამ ჭიათურის განვითარების 5-პუნქტიანი გეგმა წარადგინა, პრობლემებზე მოქალაქეებმაც ილაპარაკეს. მათ დაასახელეს ის გამოწვევები, რის წინაშეც ადგილობრივების თქმით სოფლებს ჯორჯიან მანგანეზი აყენებს. სხდომას სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერებიც ესწრებიან, სხდომას კი აშუქებს ეკაფ ხაკაძე და ის ახლა მოგვიყვება რა პოზიცია ჰქონდა ოცნების დეპუტატებს. გაბრაზებული ხალხი არ მოგცემთ უფლებას, ამოთხაროთ ზოდი. აი, დაახლოებით ასეთი პათოსით გამოვიდა დღეს საკრებულოზე სოფელ ზოდის მკვიდრი. მან განაცხადა, რომ ზოდის 90%-ზე მეტი მოსახლეობა წინააღმდეგია სოფელში მოიპოვონ მანგანუმი, ამიტომ ეს არ მოხდება. საერთოდ ძალიან ემოციური იყო დღეს ამ საკრებულოს თომაზე ადგილობრივების გამოსვლები. ისინი მკვეთრად უარყოფითად აფასებენ ჯორჯიან მანგანეზის სპეციალური მმართველის მუშაობას, ამბობენ, რომ გაუარესებულია ეკოლოგიური მდგომარეობა იმ დონემდე, რომ უკვე ავადდებიან ბავშვებიც. უამრავ სოფელში არ არის წყალი, ბევრი დაზარალებული ვერ ღებულობს სათანადო კომპენსაციას. ყველაფერი ეს მათ უნდოდათ ეთქვათ ჭიათურ მანგანეზის სპეციალურ მმართველისთვის, მაგრამ ნიკოლოზ ჩიქოვანი არ მოვიდა სხდომაზე, თუმცა გამოაგზავნა წერილი, რომელშიც ნათქვამია, რომ მან ანგარიში ჩააგბარა ორგანოს, რომელთანაც არის ანგარიშვალდებული, ანუ პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტს. ეს იმას ნიშნავს, რომ ნიკოლოზ ჩიქოვანი ანგარიშვალდებული ჭიათურის ადგილობრივ თვითმმართველობასთან არ არის. კანონის მოპოვება დაიწყეს ყოველგვარი კანონ დარღვევით. ჩვენ გვაქვს წერილები გადაგზავნილი, რომ მოგვაწოდეთ ინფორმაცია, რის საფუძველზე გეოლოგიური კვლევების შედეგად მოიპოვებენ თუ არა სწორად ამ მანგანუმს. აპრიორი სააგენტო გვეუბნება, რომ ჯორჯიან მანგანეზია სახელმწიფო. მინდოდა ბატონი ჩიქოვანისთვის და ყოველთვის მინდოდა ბაშკირა მიქაბერიძისთვის დამესვა კითხვა, რა რეაქცია ექნებოდა თუ ამოუთხრიდნენ, თქვათ, მისი ვილების გარშემო და გოდიში და იმერულად ვიტყვი, მოუწოდდნენ უბორნიას გარშემო. მოსახლეობის 90% წინააღმდეგია მანგანუმის მოპოვების. მანგანუმის გარეთ რო გამოვდივარ 16 საათი მაქვს თუ არა მე და საზოგადოება ჭიათურისას ვიცხოვროთ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. უფლისგან და კანონისგან მომიტებული უფლება მაქვს. სასგავს ყოველივე, რაც აქ ამ ბოლო 10-12 წელს მარტივზე ჭიათურაში ხდება. ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს, ყნოსვა დაკარგულია, მომავალს უკრავენ ნელის სიკვდილი. აგრეთური სქემა, რომელშიც მონაწილეობს სახელმწიფო, ასე დაარქვა გიორგი ვაშაძემ სპეციალური მმართველის ინსტიტუტს. მან განაცხადა, რომ ეს არის თაღლითური სქემა, რადგანაც სახელმწიფომ სპეციალურად, ხელისუფლებამ სპეციალურად დანიშნა მმართველი ჯორჯიან მანგანუმში, რადგან იმის გამო, რომ აქ არ მოხდეს შემდეგ ამ კომპანიის კონტროლი. ამიტომ თვლის გიორგი ვაშაძემ, უნდა გაუქმდეს ეს თანამდებობა და ჯორჯიან მანგანეზი გახდეს ანგარიშვალდებული ჭიათურის ადგილობრივ თვითმმართველობასთან. ჭიათურაში მოქმედებს ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, თაღლითური სქემა, რომელიც შეკრა გარკვეულმა ჯგუფებმა. სპეციალურად არის დანიშნული ეს მმართველი, რომ არც ერთი ორგანო აღარ შევიდეს მაკონტროლებელი ჭიათურ მანგანუმში, აღარ მოხდეს დაჯარიმება, აღარ მოხდეს არაფერი სანქციების გამოწერა, იმიტომ რომ მიხვიდე რომელიმე ორგანოსთან და უთხრა, წადი ეხლა დააჯარიმე, ის გეტყვის, არა, სახელმწიფოა შესული მარტოში და ვერ დავაჯარიმე. გავიგოთ, სად აპირებენ მოპოვებას და სად არა. დაწესდეს, რომ აქ, ბატონო, არის საცხოვრებელი ადგილი და აქ არ მოხდება მოპოვება, რომ სულ ერთი და იგივე პრობლემა არ იყოს, რომ სახლი დამინგრიე. საკრებულოს თავმჯდომარე დაპირდა გამოსვლელებს, რომ მათი წუხილი მივა ადრესატამდე. პრინციპში დღეს გავიგეთ ის, რომ ორგანიზაციები და მოქალაქეები მიმართავდნენ ორგანოს, იმ ორგანოს თავიანთი პრობლემებით, რომლის წინაშეც არ არის ანგარიშვალდებული მათი პრობლემების ადრესატი, ანუ ჭიათურ მანგანეზის კომპანია.